გამარჯობა ჩემო პატარებო, მე ისევ აქ ვარ. მოდი ვისწავლოთ ფრინველები. ეს არის არწივი. ის ცხოვრობს მთებში. ის ფრინველთა მეფეა. ეს არის კოლიბრით, ყველაზე პატარა ჩიტი მსოფლიოში. ეს არის პინგვინი. მას ფრენა არ შეუძლია, მაგრამ საუკეთესო მოცურავეა. ეს არის ფარშევანგი. ის გამოირჩევა ულამაზესი კუდით. ეს არის მტრედი. მტრედებს ადრე წერილების გადასაცემად იყენებდნენ. ეს თუთიყუშია. მას ლაპარაკი შეუძლია. ეს არის ბუ. ბუ ღამის ფრინველია და ტყეში ცხოვრობს. ეს ულამაზესი ფლამინგოა. მას ძალიან უყვარს ერთ ფეხზე დგომა. ეს შევარდენია. ის მონადირე ფრინველია. ესეც ასე ბავშვებო, ფრინველები უკვე ვისწავლეთ. გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაალაიქეთ ვიდეო.